მოკლედ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში კიდევ ერთხელ შეგახსენებთ უყურებდოსმეთ მედია კავშირ ობიექტივს ეს ობიექტივის დილა რომელსაც მე მერაბჭიკაშვილი უძღვები ახლა კი ნახევარი საათი ძალიან ცოტას ვილაპარაკებ მე რადგან ძალიან საინტერესო სტუმრები გყავს მე დავასახელებ ჩვენს სტუმრებს ბუნებრივია ნინო წულაია ორგანიზაცია დემოკრატიული ცნობების ინსტიტუტი მისი ხელმძღვანელია ჩვენი პირდაპირ ეთერში საქართველოსდან კიდევ ერთი წარმომადგენელი ანი სიხაშვილი მონაწილე ერთ-ერთი ამ ორგანიზაციის ამ დღეს ღონისძიების ესტონეთიდან მყავს ჩვენ ორი სტუმარი ერთ-ერთი გახლავთ სვეტლანა სვირნოვა ორგანიზაცია Planet27-ის ხელმძღვანელი და ასევე რა თქმა უნდა ესტონეთიდან ქსენია სერგეევა პროექტის მონაწილე ჩვენ ვისაუბრებთ მათთან ერთად და შესაბამისად ბუნებრივია მე შევეცდები რომ ვიცით ყველა კანონი ყველაფერი როგორც არის უცხოელი სტუმრები ისინი ინგლისურად ისაუბრებენ მე ნინო და მეხმარება ამ შემთხვევაში და შესაბამისად ბუნებრივია ჩვენ ვიტყვით გავიგებთ თუ მიზანს ამ ორგანიზაციის საერთოდ ასევე რა თქმა უნდა რა პროექტზეა საუბარი რა ერთობლივად რა პროექტი ხორციელდება საქართველოში და შესაბამისად ბუნებრივია ჩვენ ამ ყველაფერს ვისაუბრებთ. Anyway, good morning. I would like to say thanks to you to came here to be in my show, but where we have also rights and law. We have to speak anyway, we have to speak in English, but Nina will translate us, she will help us, and I would like to say also thanks to her, okay? And then we can start our show, and I wish you all the best for you. Now I will speak in English, in Georgian, and Nina will translate for you, okay? Thank you. Nini მოკლედ, ნინო, დიდი მადლობა, კიდევ ერთხელ მინდა, ძალიან მოკლედ, შენ როგორც ამ შემთხვევაში ქართული მხარე, ორგანიზატორი, ერთ-ერთი ორგანიზატორი, გითხრა რა ხდება ამ შემთხვევაში, რაზეა საუბარი და შესაბამისად უკვე ჩვენ დავსვავთ შეკითხვებს ბუნებრივია სტუმრებთან, მათი განწყობები და მიზნებზე ვისაუბრებთ. მიზანი, რაზეა საუბარი და რა ღონისძიებაზე შეიკრიბეთ ეს ორი ულამაზესი ქვეყნის წარმომადგენლები. პირველ რიგში გამარჯობა მოგესალმებით და მადლობა კიდევ ერთხელ მოწვევისთვის, რადგან ჩვენ პირველად არ ვართ ეთერში, პირად თქვენთანაც ვიყავით უკვე რამოდენიმეჯერ მოწვეულები და უკვე ვიცით რომ ანუ ეს დემოკრატიული ცვლილებების ინსტიტუტი ჩვენი ორგანიზაცია ახორციელებს სხვადასხვა ახალგაზრდულ პროექტებს, მათ შორის ანუ ევროკავშირის პროგრამის ფარგლებში, რომელიც არის Erasmus პლუსი და ასევე ევროპის საბჭოს ახალგაზრდული დეპარტამენტის მიმართულებით. ამ შემთხვევაში კიდევ ერთი მორიგი ახალგაზრდული პროექტი გვაქვს, რომელიც ხორციელდება Erasmus პლუსის ფარგლებში. უბრალოდ თუ აქამდე 4 და 5 პარტნიორი ქვეყანა ყავდა ჩართული ამ პროექტში, ანუ ვართ მხოლოდ 2 ქვეყანა, ეს არის საქართველო და ესტონეთი. კონკრეტულად ჩვენი სტუმრები და ჩვენი პარტნიორი ორგანიზაცია ამ შემთხვევაში არის ქალაქ ნარვადან, რომელიც უფრო რუსეთის საზღვრისკენ მდებარეობს ესტონეთში და გადავწყვიტეთ რომ ეს პროექტი გაგვეხორციელებინა კონკრეტულად ქართველი და ესტონელი ახალგაზრდებისთვის, რომლებიც არიან ძირითადად არასრულწლოვნები, ანაც არასრულწლოვანია, ერთ-ერთი ჩვენი პროექტის მონაწილე და ქსენიაც და რა თქმა უნდა მონაწილეობას იღებენ სრულწლოვნებთან ერთად, ანუ ასაკი არის 15-დან 25 წლამდე. და პირველად ვახორციელებთ ამ პროექტს, ანუ ესტონელებთან ერთად და ეს არის შერეული ჯგუფი და ამ ახალგაზრდებს, ანუ არასრულწლოვნებს აქვთ შესაძლებლობა, რომ იყვნენ მონაწილეები შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებთან ერთად პროექტში და ვისაუბროთ კულტურაზე, ტრადიციებზე, ინკლუზიაზე, კულტურათა შორის დიალოგზე, გავიცნოთ ერთმანეთი უფრო ახლოს. და ეს არ არის ანუ ტრეინინგის ფორმატი, ეს არის უფრო შემეცნებით გასართობი პროგრამა, რადგან პირდაპირ შეხება ქონდეთ ახალგაზრდებს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებთან და იგრძნონ ის პასუხისმგებლობა თუ როგორ და რანაირად უნდა ვიცხოვროთ ერთად. დიახ, მე ამ შემთხვევაში მაშინ ანას დავუსვავ შენ რადგან უკვე ახსენა ნინო, ხო? როგორია ანა შენთვის პირველად იღებ ასეთ პროექტში მონაწილეობას, შენ აქტიური ადამიანი ხარ და ჩვენთანაც ხარ ადრე ნამყოფი გადაცემაში. როგორია შენი შეფასება ამ პროექტთან და ვიდრე გადავალთ უკვე ესტონურ ჩვენ კოლეგებთან, მეგობრებთან, ხო? როგორია შენი პირველად იღებ მონაწილეობას ასეთ პროექტში? ეხლა შენ ამ შემთხვევაში გაიცანე ამ შემთხვევაში ესტონელი ახალგაზრდები, რომლებიც ჩვენ რაღაც გვაკავშირებს ბევრი რამ, ამ შემთხვევაში თქვენ გაკავშირებთ ის რომ სტატუსი, რომელიც თქვენ გაგაჩინიათ ესე და როგორია შენი შეფასება? პირველ რიგში მოგესალმებით და დიდი მადლობა მინდა გითხრათ მოწვევისთვის და მინდა ვთქვა რომ ანუ მე პირველად არ ვიღებ ასეთ პროექტში მონაწილეობას, საქართველოში ვიღებ პირველად,
მანამდე ან სხვა ქვეყანაში ყოფილა ასეთ პროექტში გამონაწილეობა და მე ვიტყოდი რომ ეს პროექტი არის ძალიან უნიკალურია იმით რომ როგორც ნინა მახსენა ინკლუზიაც არის აქ ჩართული კულტურაც ყველაფერი აბსოლუტურად და ბავშვებიც იმდენად მეგობრულები არიან ხანდახან იცით მქონია შემთხვევა მაგალითად სხვა პროექტებში ისედაც საზოგადოებრივ ადგილებში რომ რატომღაც ბავშვები ჩემი ტოლი ადამიანები თავს ისეთ ივალდებულებენ ხოლმე რომ დამეხმარონ და არა მეგობრულად და ამ შემთხვევაში უკვე ეს პროექტი ისე არის მოწყობილი და ლიდერებიც ისე გვეხმარებიან და ისე გვიბიძგებენ რომ ბავშვები უკვე ძალიან მეგობრულები არიან და არის მოხარული ვარ რომ ყველა ამ ადამიანს შევხვდი და რა ვიცი დიდი მადლობა ჩვენ ისევ დაგებრუნდებით ანი და მე მესმის ბუნებრივია და მე ვიცი რას ნიშნავს სწორედაც შენ ერთ სტატუსში ყოფის ესე დროს ადამიანების ახალგაზრდებისთვის მეთოდეს მონაწილეობა როცა უცხო ქვეყნიდანაც იგივე იმ გამოცდილებას იღებ და დამოკიდებულებას შენ სწორად ახსენე მესმის და ჩვენ ისე ვიდრე კანონში გვიწერია და კანონში შევხვდით გავშიფრავთ რომ არ უნდა იყოს ესე გამოყოფილი ცალსახა და არ უნდა იყოს თანაბარად საზოგადოებაში თანაბრად უნდა იყოს თქვენი უფლებებიც ამას გარდა არის კიდე შინაგანი ის და მე მესმის და კარგია როცა ასე იღებ ნინო უკვე გადავიდეთ ახლა მთავარი შეკითხვით და ბუნებრივია სვეტლანასთან და პროექტის მონაწილე ერთ-ერთი და შესაბამისად რა თქმა უნდა მისთვის პირველია საქართველოს ამ შემთხვევაში და როგორია მისი განწყობა და რას ხედავს კონკრეტულად რა პოზიტივს ხედავს მოკლედ დროში და რა ეფექტურობას ხედავს ამ პროექტის განვითარების დროს საქართველოში So the question is for Svetlana first that as he thinks that this is first time like in Georgia with this project and how do you think what is your feeling and how do you see the improvement of this project in the future and what kind of impact this project can have on our young people? First of all, thank you very much for Erasmus Plus and your site, Georgia. Madlova. Arapris. Yeah. Arapris. For this opportunity for our organization and for our young people to be here, because in Georgia it's very, very cultural country. Yes, we know maybe not more about Georgia, but we would like to really learn more about Georgia, about culture, about any another community. And what we can see about from my point of view and maybe from point of view of our young people, it's really great opportunity to know each other more and more closely and maybe understand not only another culture, but maybe more understand our culture. Yeah. Because now we live in Estonia, yes, was born in Estonia and we are Russian. And now in the project we have Estonian guys and Russian guys who live in Estonia. And also we will discuss during this project how we live together in our country and how you live in Georgia together as another nationality. Thank you. Nino, So I will translate now. So the მთავარი მიზეზი არის ის, რომ პირველად არის საქართველოში ამ ტიპის პროექტის ფარგლებში, თუმცა მანამდე იყო მოსამზადებელი შეხვედრა ამ პროექტის მაისის თვეში. და მხოლოდ 2 დღით იყო და რაც შეეხება კონკრეტულად ამ პროექტს სვეტლანა ამბობს რომ ძალიან მნიშვნელოვანია ეს განსაკუთრებით ჩვენი ახალგაზრდებისთვის რადგან საქართველო არის ძალიან კულტურული და ტრადიციული ქვეყანა რაც საკმაოდ საინტერესოა ახალგაზრდებისთვის და არა მარტო ახალგაზრდებისთვის არამედ ჩვენთვისაც და ისინი რადგან კონკრეტულად ქალაქ ნარვაში ცხოვრობენ ისინი ცხოვრობენ ეთნოსით არიან რუსები მაგრამ ცხოვრობენ ესტონელებთან ერთად ისინი ფიქრობენ რომ არიან ესტონელები რადგან იქ არიან დაბადებულები, გაზრდილები და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი არის ისიც, რომ ამ პროექტის საშუალებით ჩვენ ხედავთ იმას, თუ როგორ ცხოვრობენ ესტონეთში, ესტონელები და რუსები ერთად და თუ ჩვენ საქართველოში როგორ ცხოვრობთ ერთად სხვადასხვა ეთნიკურ უმცირესობებთან ერთად. Dear. Დიდი მადლობა. Now something about Ksenia. I know she's second time here. მაპატიეთ, ეხლა კი რაც შეეხება ქსენიას.
ვიცით რომ როდესაც ვესწავლე ქსენია მეორეჯერ არის საქართველოში ქსენია არასრულწლოვანია და შესაბამისად იგივე შეკითხვა ქსენიას მისი განწყობა ბუნებრივია უკვე ამ პროექტის ფარგლებში და მას უკვე უშუალოდ აქვს შეხება აი თუნდაც დღეს ამ გადაცემაში ქსენია არასრულწლოვანი ქსენია რომელიც არის ესტონეთის მოქალაქე იღებს მონაწილეობას ამ პროექტში საქართველოში ანისთან ერთად და ბუნებრივია ესეც მნიშვნელოვანია აი უშუალოდ ფიზიკურად როცა გამოცადეს მან აქ აი ამ პროექტში მონაწილეობა რას ფიქრობს ეს ამაზე და როგორი იმედები აქვს So the question is almost the same to Ksenia, like because you have like direct communication with participants, and you are as a participant, and you are second time now after May. And what is your feelings and what is your attitude as a participant? Like what you feel with that? And especially like he mentioned that it is very important that like both Ani and Ksenia, so they are like participants and they are equally involved in the same process. First of all, thank you for inviting us here. And I'd like to say that this project is not only about like cultural things, but we are working here with disabled people, and we can like connect with them and more understand how they live. And youngsters maybe have some fears about communication with people like that because we don't know how to act. But here we have this like direct communication, and for me it's like I have this feeling that I want to help these people. And I'm totally like okay with them, and it's a great like opportunity to meet these people. Yes, and also this gives some emotion part of another. I know this. როგორც მონაწილე ანუ ქსენია პირდაპირ კომუნიკაციაში არის მონაწილეებთან და რაც საკმაოდ მნიშვნელოვანია მისთვის რადგან ანუ იყო ორგანიზატორი ეს არის ერთი ხოლო მეორე არის ის რომ პირდაპირ კომუნიკაცია გქონდეს ამ მონაწილეებთან რადგან ჩვენ მხოლოდ კულტურაზე არ ვმუშაობთ აქ ჩვენ ასევე ვმუშაობთ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებთან რაც არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი ანუ ამ პროექტის რომ იმ ახალგაზრდებმა ვინც არ არიან შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები ანუ მივიღოთ და გავიაზროთ ის და დავინახოთ თუ როგორ ცხოვრობენ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები და თვითონაც ანუ არ იცოდნენ როგორ უნდა მოქცეულიყვნენ სხვადასხვა სიტუაციებში და თვითონაც უჩნდება სურვილი როდესაც არიან ერთად პროცესში ჩართულები რომ დაეხმაროს ან მოიქცეს ისე რომ არ იყოს ეს უხერხული. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ეს ფაქტორი რომ გავიაზროთ რა და როგორ უნდა ვქნათ. შეკითხვა რომელსაც ახლა დავსვავ, მინდა ჯერ ანის დავსვავ ბუნებრივია და მინდა რომ იგივე შეკითხვა დავუსვათ მათაც, იმიტომ რომ ისე ქსენიამ რაც ახსენა ეს ემოციური ნაწილი ძალიან დამტვერთავი, იმიტომ რომ ბევრს ნიშნავს, თორსა უშუალოდ გიწევს, მან თქვა რომ მას აქ უშუალოდ თორსა შეხება აქვს და მით უმეტეს ორივე არასოც ვარ. მე მინდა ანის ვკითხო, ანი კი შეიძლება ვთქვათ რომ კი ჯერ კიდევ მაინც პატარა ხარ, მაგრამ ამ ეგრეთ წოდებული ამ შენი სტატუსით უკვე დიდი ხანია თანაცხოვრობ საზოგადოებაში. არსებობს გარკვეული კლიშეები, ხო გესმის და მე მესმის შენი პირველი ნაწილი რაც თქვი რომ მე მინდა უფრო რომ განა იმიტომ რომ ვალდებულად იგზნოთ არამედ ისე უშუალოდ თანაბად, ხო მეგობრულად. აი როგორ ფიქრობ აი ამ პროექტის მიზანიც ხომ ეს არის რომ გარკვეული სტერეოტიპები, კომპლექსები რაც თქვა ჩვენ საზოგადოებას ეს ამას არ ვამბობთ რომ ესტონურ საზოგადოებაშიც არის ხო ხედავთ რომ რადგან მიზანი ამ პროექტის ნინოს ორგანიზაციას ეს იყო ესე იგი და რადგან შედგა ესე იგი ასეულს ეს პრობლემა როგორ ფიქრობ მართლა არის ხო დაანგრევს ხო იმ სტერეოტიპსაც და გადამდგმელი ნაბიჯი იმაში რომ ჩვენ გავიხსნა და უშუალოდ მივიღოთ ის ერთმანეთთან თანაცხოვრება ქონდეს ესეთი რასაც ემსახურება ეს პროექტი კლიშე და კომპლექსი არსებობს არის თუ არა ეს ამის ფაქტორი და გარანტი იმისა რომ მართლა ჩვენ შეგვიძლია გადავახოთ და გავძლევთ ეს კომპლექსები სახის პროექტები ყოველთვის ეხმარება იმას, რომ ესეც არა მარტო შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებზე არის აქ ლაპარაკი, ან ნებისმიერი სტერეოტიპი რომ დაინგრეს. მაგალითად ის რომ მაგალითად სტერეოტიპი ქართველებზე, ხო? ესენი არიან, ანუ სხვა ქვეყნიდან არიან ჩამოსულები და შეიძლება ამათ ჰქონდათ რაღაც გაგებული თავის ქვეყანაში და ანუ ახლა ეს სტერეოტიპი დაინგრეს, იმიტომ რომ არ არის ეს მართალი და თავისი თვალით ნახეს, ხო?
იგივე სიტუაცია არის ესეც რა, რომ ანუ მე მაგალითად უსინათლო ადამიანს, როდესაც მხვდება ჩაოლებრივი, ანუ მხედველი ადამიანი, იმასთან, ანუ იმას უკვე დაენგრა ის სტერეოტიპი, რომ მე უსინათლო ვარ, მაგრამ ყველაფრის გაკეთება შემიძლია რა, ანუ ის აღარ ფიქრობს ისე, რომ მე იმის გამო რომ უსინათლო ვარ, როგორც ხანდახან ანუ რაღაც გარეთ რომ ფიქრობენ ხოლმე ვიღაცები, რომ სიარული არ შემიძლია და ეს ცოტა ანუ მაგ დამოუკიდებლად გადაადგილება ბუნებრივია ხო? რა თქმა უნდა, ანუ იცით, ეს ძალიან სისველი არის რეალურად, მაგრამ უკითხავ ჩემს რომ აი მე უსინათლო ხარ სიარული შეგიძლია, ანუ აი მე ფეხზე დადგები, ან რაღაცა ცოტა ისეთია, მაგრამ არალოგიკური. მაგრამ ანუ მაგას ამობზუსტეთ, რომ ეს სტერეოტიპი იმის თვალში ინგრევა და ისეთ ერთმა ადამიანმა რო იცის მე რა უკვე ის ჯაჭვი არის რა ესეთი რომ ერთმა რო იცის მე რა უკვე ის ვიღაცას მოუყვება ხო მე რა ის ვიღაც უკვე ვიღაცას მოუყვება და ეს ანუ რამოდენიმე ერთ ადამიანს რომ მეუბნები უკვე დაახლოებით 10 ადამიანმა იცის დიდი მადლობა. ანუ ზუსტად იგივე შეკითხვა და მოკლედ, იმიტომ რომ რეალურად ეს პროგრამა არის და ალბათ მე ასე ვხედავ და არის აი ამ კომპლექსების და აი ამ სტერეოტიპის დამამსხვრეველი და მიზანი ბუნებრივად მიღწეული იქნება. So the same question to you, like very briefly, like that the program generally like breaks stereotypes, and also there are a lot of barriers and like complexes which are existing. So the main aim of this program should be like this, that to break the stereotypes. And also the emotions, which is very important part of it, because you mentioned emotions, Ksenia, and like how do you think about it, about these complex stereotypes? For 1 minute, please. The same question to both. Maybe what about emotion? Yesterday we have first day of our project, and we really saw that some participants have a little bit confused emotions. Yeah. But it's normal. We're very, very happy that now we have a possibility when people with disability and people without disability can communicate together. It's very great experience for them. This is one of the most necessary things. Absolutely. Yeah. Yeah. And especially a country like we are in Georgia, and the people like we are. Yeah. We are something in us. I know, this emotion, I know. Yeah. And maybe different country, I mean, people with disability and people without, but we need to live together. Yes, of course. And we need to understand each other more and more clear. ანუ გუშინ დავიწყეთ ჩვენ პროექტი, დღეს მეორე სამუშაო დღეა პროექტის, ანუ კიდევ მომავალი 6 დღე გვაქვს საქართველოში გასატარებლად, მაგრამ გუშინ უკვე შეიმჩნეოდა ჯგუფში ის, რომ მონაწილეებს უკვე ქონდათ აი გაურკვეველი ემოციები, რადგან ვერ დაიყვნენ დაბნეულები და ზოგიერთი მათგანი ვერ ხვდებოდა როგორ და რანაირად უნდა მოქცეულიყო, იმიტომ რომ ჩვენ გვყავს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები არა მარტო საქართველოდან, არამედ ესტონეთიდანაც. თუმცა ჯგუფის უმეტესობა არის ანუ არა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვებიდან. ბუნებრივია ეს ემოციები იგივეა და რა თქმა უნდა ამის გადახვას ემსახურება. Ksenia, same question and your answer please. You have 1 minute. Okay. I'm sorry, I just said some right. For me, there is a great opportunity for them who is participating in projects for the first time. As I heard, we have participants like that, and they, I think, bring a lot of emotions from our project because they learn how to learn with this like informal education and. Learn how to maybe say something in front of public, don't be afraid of attention. So it's just a really great experience we can gain from this project and keep it for our life. ანუ როგორც უკვე ვახსენეთ მონაწილეები, ანუ მათ ძალიან ბევრი ყავს მონაწილე, ვინც პირველად იღებს ასეთ პროგრამაში მონაწილეობას და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი, რაც ახსენა, არის ის, რომ მათ აქვთ ძალიან დიდი ცოდნა თეორიული, რომელიც ფორმალურ განათლებაში აქვთ მიღებული სკოლაში. თუ როგორ უნდა მოიქცნენ, როგორ უნდა იყვნენ მაგალითად საზოგადოებრივ ადგილებში, ყურადღების ცენტრში, ან როგორ არ უნდა იყვნენ და ასე შემდეგ. თუმცა პირდაპირ შეხება არ ქონიათ არასდროს მათ, რომ მიიღოთ ეს გამოცდილება. მიუხედავად იმისა, რომ ანუ სამწუხაროდ საქართველოს ჯგუფს უფრო ნაკლები თეორიული ცოდნა აქვს ამასთან დაკავშირებით. ამიტომ ავსებს ჯგუფი ერთმანეთს. დიდი მადლობა, მოკლედ მე მინდა ნინო, მართლა დიდი მადლობა გადაგიხადო შენ ორგანიზაციას, დემოკრატიული ცნობების ინსტიტუტს, ანის მინდა დიდი მადლობა გადაუხადო, რა თქმა უნდა დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ჩვენ სტუმრებს, სვეტლანას და ქსენიას. I wish you all the best and I'm interested. I have last question.
What about after party? Supra party? We will have the Supra party. Please invite me, okay? Don't forget me, okay? You invite me? Do you promise? In the Supra party in Georgia, every time it will be best. Okay? Invite me. Thank you very much. I wish you all the best. Thank you. Really. And I invite you anytime in my show, in Media Union, The Objective, anytime our door is open. Came here, feel free and we can speak. This is we will be proud about this, okay? Thank you. დიდი მადლობა ნინოს, დიდი მადლობა ანეს. მე მინდა წარმატებები უსურვო მართლა ამ ორგანიზაციას, კონკრეტულად ის შემთხვევაში და აი ამ ახალგაზრდებს მით უმეტეს რომ ნახეთ საკითხი, ეს მართლაც არის ეს საკითხი, მნიშვნელოვანი საკითხია და ანი თავის თანატოლებთან ერთად და სხვა საზოგადოებასთან ერთად ბუნებრივია ძალიან ბევრი მას დაუძლევდა გადავლახოთ, რომელიც არის და მე მესმის ქართველებისა და ჩვენი განწყობებისაც, როცა ბუნებრივად გვინდება რომ გვერდზე დაუდგეთ. თუმცა ღიად და თვალსაჩინო. არა არის, შენ ასე არ იტყვი? უბრალოდ საზოგადოებამ უბრალოდ არ იცის და ყოველთვის ამბობ ხოლმე იმას, რომ მოდით და მკითხეთ. ანუ არ შეიქმნათ რაღაც წარმოდგენები, ვიდრე ჩემთან მოხალთ და იმით რომ აი შევხადე და ვაიმე უსინათლოა და როგორ მივიდე. პირიქით, მოდით და მკითხეთ. ანი, თუმცა შენ ხო გესმის არა ჩვენი და ქართველების, იმიტომ რომ სხვა გასა დამოკიდებული გიშდება, თუმცა ესეც მესმის გადალახვა. ზუსტად მაგას ამბობ, არა ინფორმირებულობის გამო ხდება ეს ყველაფერი. დიდი მადლობა. Your promise after Supra party I am with you. Thank you. ნახვამდის დროებით მე გემშვიდობებით დროებით დაბრუნდებით თათალ ამბრიანძესთან ერთად.